გააძრე რა ის რა გთხოვ რა. მაიცა ზაკუ ვაძრობ ძმაო მაიცა. იაშ, გავა. მაცადე შეჩემა გავაძრობ მეთქი. გაძრე ერქა. ესეთ ხმაზე საკაიფოზე ერქა რომ ეს. ოპა, ეგ არის. ნახე ეხლა, ნახე. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩი, ჩალიჩია რუტინა. რამე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას. ღამის უბანს ხო იცი რო არასოდეს ძინავს. ნუ ატეხე განგაში, ისეთ წეღან გააცილა უბანმა ეკიპაჟი. ისევ ბოლში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი ძმაკაცები უბანით მარიაჟი. ზაკა ისევ შარშია თან 1000 თემაში. სპარტაკა კი ისევ გოგოების დევნაშია. ლადომ ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ჩალიჩობთ რომ მოვიხიოთ სხვა ქვეყანაში. ვატო უკვე შტატებშია ამერიკაში. მე კი ისევ დავთრები და მთვრალი მივალში. ვცდილობ რომ შევეშვა გადავაგდო თამაში. მოკლედ ასეთი ამბები არის უბანში. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ასეთია ეს ჩემი უბანი. გამორთელი წავ. რა ხდება ძმაო? რა ხდება რა რომელი საათია უბანია ბიჭო დაგვაწინეთ რა არის მართლა რომელი საათია რა უბედურება? თქვენთან ბოდიში მანანდეი და შენ ერთი სართული შემახსენე შეუზრდელო ბიჭო შენ. მეშვიდე ხო ერთი მოდი აბა. ერთი გამოდი გარეთ აუ ბიჭო ამას მოუტყვე. რა თეთრიანი ხო გაქვს? ამას მო აუ რა გინდოდა ძმობილო რა.